Олимпиурма чемпионба укон миго милоцва сакартолос президентисган Михаил Саакашвили ганцхадеба фейсбуки сакутар гвердзе дадо. Дгес даувицгари дгия мтели сакартолостуис гансакутребит кигористуис. 20 წლის გორელი ძიუდოისტელა შაშავდა თუაშვილი ოლიმპიური ჩემპიონი გახდა. Ამ გამარჯვებას უპირველესად ვოლოცავ ლაშას შემდეგ კი ყველა გულშემატკივარს მთელ საქართველოს. Მადლობას ვუხდი ამ პატარა ბიჭს რომ კიდევ ერთხელ დაანახა მთელ მსოფლიოს როგორი მებრძოლები იზრდებიან საქართველოში. Მისი გამარჯვება სხვა არაფერია თუ არა სამშობლოს სიყვარული თავდადება და პასუხისმგებლობის გრძნობა საკუთარი ქვეყნისა და ხალხის მიმართ. Წერს პრეზიდენტი. Სააკაშვილის თქმით შავდა თუაშვილმა ღირსეული წინააღმდეგობა გაუწია მასზე ბევრად გამოცდილ მეტოქეს, ირწმუნა საკუთარი თავის და ეროვნულ ნაკრებს პირველი ოქროს მედალი მოუტანა.